ირანმა ისრაელის F-35 ჩამოაგდო. ამ შესახებ დღეს ძალიან ბევრი პოსტი შემხვდა. ინფორმაცია ვრცელდება ირანული მედიით, სოციალურ ქსელებში, ვიდეოები, ფოტომასალა, როგორც ხედავთ, მაგრამ სამწუხაროდ ყველა ვიდეო არის ძალიან ცუდი ხარისხის. ვეცადე საუკეთესო ხარისხის ვიდეო მომეტოვებინა თქვენთვის და ერთად ვუყუროთ. ამ ვიდეოში უკვე კარგად შეიძლება გარჩევა, რომ თვითმფრინავი, რომელიც ბედდება, არ არის F-35. აი ესე გამოიყენება სინამდვილეში F-35. ის კი, რასაც კადრში ხედავთ, არის F-18. პრობლემა კი იმაშია, რომ ისრაელს ამ ეტაპზე F-18 შეიარაღებაში არ აქვს. F-35-ის ჩამოგდება კი ძალიან რთულია, რადგან ის სტელსის ტიპის გამანადგურებელია. მეორე პრობლემაც არის ამ ვიდეოში, რადგან გამშვები მექანიზმი კი არის რუსული წარმოების SA-8 ასა, მაგრამ თუ დაგვირდებით, ეს არის რენდერი. და კადრი კი არის თამაშიდან War Thunder. კიდევ დამადასტურებლად ეს ფოტოც გაავრცელეს და ამ ფოტოშიც რაღაც პატარა პრობლემაა და თუ მიხვდებით, უბრალოდ დიდი პრობლემაა და თუ მიხვდებით რა პრობლემაა. დაწერეთ კომენტარებში.